دي لام شوي دو بيس مرتلا دي لام شوي دو بيس يميت أرو جير آتي سوطا خوتي زوتي هارو يتشيرا تو دا راما مي بيز غاي ميس كيرو قولا پيري تاو على كي اوكو كارتا بيلي چير چوي دي لاز توتا باوشو سوير بو اوزاري روا سيكال دا اوتي زوتي رو كامي غويتا بيو خي داو دي ميسارو تسو خيل داو يزيني نينو رو داوات زويري اي هرتي سوليم كونا دامي زينا تا خلابيت ترت بتادي عارو يغاوي قوي امو مكرا اخارا ميدا هوندا داوو خو باردا تا ميدا داو كيدو ايك اي اك اي اك رادغان ايكيدان اس سيشاوي ارچاندس اسي تسودات تخيلي بارداري اكاتسي سي ما سيزارو شوكيار ანუ შუქია ქენა შევოდის რა ესე კარგად არ ჩაბნელდეს იმიტომ რომ ბნელი ოთახია აი ნახეთ არ ხდება აი არ ხდება არ ხდება არ ხდება ჰოპ გამოქვაბულ ხო და ფარდა უნდა დავაუთო და ჩამოკიდო მაგ აი იმ ოთახში რომ მიკიდია ეგეთი ფარდა ისეთი ხელი ფარდა ხო და ეგ უნდა დავაუთო ეხლა სანამ აქ დაგშვავთ თქვენ ავიღებ ბარბარეს დიდი ხათი ფარდა კი რა ყველაფერი დასაუთრებელი მაქვს უბრალოდ მინდა რომ ეგ მოვიცილო და ლამაზად გამოიყურებოდეს და ფარდა სადღაცა საქუნა მეტოს ამას აი ფიპოვე ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს ხალხო დასაუთრებელი კალათაში აღარ მეტეო არაფერი აი ეს ფარდა გარეცხილი მქონდა დაისა დაიღეჭარა ათაკეცილი რომ იყო და მე საუთხოვებელში ჩავაგდე და აი ეს ამას აქეთ დავაბრძანებ ბარბარეს ტერიტორია ეგა და დილას მართლა ვერ მოვასწარი მე ხო გვიან გავიღოთ ესენი ხო გვიან აღვადგინე ბავშვები და კადრზე კი არა და ფონზე ბოდიშით დავუყო ეხლა დავქამე რაც არის ეგ არის არა გარეთ დავამთავრე უბრალოდ ახლა მინდა თქვენთან ერთად ეს გავაკეთო უფრო ხალისიანად გოგო მას როგორც ჩამოვაბავ იქა ეს რომელი ფარდისა არის ვი მოკლი კი არა და ის არის ეს ერთი გარჩიბო გადაატოლო რაღაცა იქნება ანუ ეს ამაქმე დაპლისული კერვის დროს რო არა თუ მაგ დაპლისული რომელ ფარდა რომელზე მეკიდა ხო შეცვალო აქ დავკიდო და იქ ის რაღაცა იქნება კაცო ჯერ თავადი დავაუთო დასალევი წყალი არ გვაქვს ამაში თქვა ეხება ხოს მართლა არა გვაქვს ჩაი ავადუღე დილას და ეგ იყო და ეხა გული თუ წაგვივიდა ან მე ან ნანის ერთმანეთს რომ მივასხათ. და ამას მივხურო რომ სინათლე შემოვიდეს. მიხურება რომ უშლის ეს დასაუთებლო. ეხა მინდოდა რომ გუში ხო ვამუშავეს ჩემ მანქანა აი უბედურად და უბრალოდ ვინამუსე რომ ამის ხესაძე მართლა აღარ შეყარე და თლათ არ მინამუსია, იმიტომ რომ უბრალოდ წყალი შემეცოდა, წყალი დავიტოვე. ერთიც რომ გამერეცხა დღეს დასაფშვნეტები ვიქნებოდით. წუხელ დავამთავრე ის სერიალი. ეხლა ვფიქრობ რას უყურო, აი დენ დაუთოვების ფონზე, დასაუთოვებლების ფონზე. როცა იმას უყურებდი რაღაცას რო უყურებ ხოლმე მეხალისება და ისე კიდე ხან რაღაცა ფიქრებში გადავერთვები ხოლმე რომ გამაჟრიალებს ხოლმე მე აი ესე რო ზიხარ გახარ დაუთოვებ და ხან სად რო ფიქრობ და ხან სად ხო ისე რამე უნდა ვიპოვო რომ უყურო ხო რა შეეხება ფულებს გუში რომ მოვიტანე ბერმა მომწერა რომ ვიდეოში ნახა 1-4 კაცმა რომ ესა და ეს უნდათ, მაგრამ არა ხალხო, არ აი მართლა არც ერთი არ გამიყიდია. რამდენიმე ისავ ქენი, გავრეცხავ.
არც ერთს არ ექნება კარგად და ერთი უნდა ბიჭებისა, ერთი უნდა გიოს მივცე, ჩემი ბიძაშვილის ბავშვს და ერთი უნდა დემეტრეს მივცე, ჩემ ძმისშვილს. პატარები ეგენი არიან, ან პატარა ზომა არის. მოდ გავეცხავ და ისე მივცემ და აი ეს თეთრში რო ჩავიცვი და ესე რო შევოდი, ხო იცი? ეგ ჩავაცვი ბარბარეს და როგორ მოეწონა? მე არ მეგონა, მართლა როგორ მოეწონა. ერთი ის არის რომ აი აქ უნდა დავამაგრო, იმიტომ რომ ეს კაპიშონი როქ აქ ძალიან ეს მინდა რომ იმათ ჰქონდეს რა და მაგას მიუმაგრებ ისე რომ არ შეეტყოს. ან ძალიან მოგძღნილი არის და აქ შესცივა. რითაც უნდა ჩაიცვა შესცივა და ის თეთრები, სამი ცალი თეთრი თუ რაღაც ამოვიდა და მოეწონა. მაგას დღეს თუ წყალი მოვიდა, იმედი გვაქვს, ჯერ დასალევიც არ არის. დღესაც ვამუშავებ მაგრად და სულ მოვრჩები. იქო შემიძლია დავაბინაო, დავკეცო და შევინახო. ყველაზე კარგი, უთო არ უნდა ხალხო, უთო არ უნდა. იმიტომაც რა, იმიტომაც ვიყიდე. ეს დავკიდო რა არო ისა. რაცნაირად რო ვიტყვი ხოლმე იმას ვერ ვაკეთებ, მე ნერვები მეშლება, რომ ჯერ თუ არაკეთებ, რატო ამბობ და შენ თავს აიმედებ და ამიტომ ეხა რადგან არაფერი ისეთი არ ამაგასაკეთებელი, ნანი ხა ბორშს დაიწყებ და გააკეთებ. არა ვტრუსო, გოგო. თქვა აპასნი ნაჭერია. ეი წამი. ეი წამი. ოპას, არ საწახვიდით. მე უღალეთ ვესაუბრი. მე უკვე. ხო, გუშინ მომივიდა მეილზე შეტყობინება. არ გადმოვარდით რა, ოღონდაცა. იმაზე სანამ იმაზე მეუბნებია ხოლმე რომ უკან ცუდა თა ჩანს. რა უყო, ჯერ არა მაგისი ოთახი რო ესენი ცალკე კონდეს. ეს ხო გზა არ არის, მან უნდა მელაკოს. ეგ არის ჩემი სახატავი კუთხე არის მან. ყოველთვის რო არ მჭირდება მან დავალაკე. და სხვაგან ვერსად ვერ დავალაკე. ხო, რას ვამბობ? მეილზე მომივიდა შეტყობინება. შეიძლება ხელებს არ აჩერებო რა კულტურულად. ეს შეხებოდა ხალხო კომენტარების გათიშვას, ჩართვას, გათიშვას. რო გამითიშავდნენ, მე რო გიჟივითავ თავდი, აი ნინოს დაბადების დღის იმას და ანუ ეგრედ წოდებული შეტყობინება იყო და გაფრთხილება, რომ მეორეთ ესეთი რამე არ მიქარო, ხელები დააყენეო. ანუ ამის ხა რატო გთიშავენ, იმიტომ რომ და მიუთითეო აუცილებლათო, რომ ანუ როცა ვიდეოს ვტვირთავ, იქ წერია ბავშვებისთვის შექმნილი და ბავშვებისთვის არ არის შექმნილი. ყოველთვის უთითებ ხოლმე, რომ ბავშვებისთვის არ არის შექმნილი, იმიტომ რომ როდესაც მიუთითებ, რომ ბავშვებისთვის არის შექმნილი, კომენტარებს თიშავენ ეგრევე თვითონ, ანუ მაგას ნიშნავს, მიუთითებ თუ არა ავტომატურად თიშება კომენტარები. ხო და მე ყოველთვის უთითებ ხოლმე, რომ არ არის ბავშვებისთვის შექმნილი თქო. ხო და ნინო რო ჩანს ხოლმე ძირითადად აი იუბილის ვიდეოზე მომივიდა. სადაც ბავში ჩანს, YouTube-ი რო ამოწმებს ვიდეოს დადების შემდეგ, იმას აღიქვამს, რომ ეს არის ბავშვებისთვის შექმნილი ვიდეო და მითიშავენ კომენტარებს. გამითიშე ჩავთეს, გამითიშე გახსოვთ, რომ არა მარტო მაგაზე ადრეც იყოს, რომ მაგას ვამბობთ, იმდეჯერაც გამითიშეს, იმდეჯერ ჩავთე. ანუ აღიქვეს ეს ურჩობაში შემგან. მე რა ვიცოდი თუ არ ყვევდი კაცო. მეთქი თავს დამანებებდნენ მე. ხო და ანუ რო ატვირთავო ვიდეოსო. მე მაგდენისაც შემიძლია გადათარგმნა, Google-ის გადავათარგმნი. რო ატვირთავ ვიდეოსო, აუცილებლად მიუთითე ბავშვებისთვის რო არის შექმნილი ის ვიდეო, რომელშიც ჩანს ბავშვიო. ან ბავშვებიო, ან უმეტესად ბავშვი, ანუ შენ და ბავში კიდე შეიძლება ჯანდაბა. ხო და ხორეო, ჩვენა გვაქვს უფლებაო და იმაშიც წერიაო ხელშეკრულებაში, რომ დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მიმართავთ ზომებს
და ჩვენ შეგვიძლია არხი დაგიბლოკოთ. არხიო ხალხო. ეგევე გამაჟრიალა, შევედი იმაში. ვიდეოში მეთქი ჩქარა გავთიშო კომენტარები. და მე ნაიცი რამდენი 400 კომენტარამდე იყო. მაგრამ არა, სანამ შეველი უკვე გათიშული იყო. იქ კი წერია რომ 400 კომენტარიაო თუ რაღაცა. მაგრამ შედი ხარ აღარ არის არაფერი. იმიტომ რომ მიუთითეს თვითონვე, იცი რა გამიკეთე. ანუ მე აღარ მომწეს იმის უფლება რომ ხა შევიდე და კომენტარები ჩავრთო, ანუ ჩემ ვიდეოზე კომენტარს მე ვეღარ ჩავრთავ იქ. ის ვაი რო შედიხარ რაღაცა რომ უნდა აღნიშნო, ის მუქთეთრად წერია ხოლმე შავ ფონზე, მე შავი ის მიყენია ფონი და ეხლა ის იყო გაუფერულებული, ანუ უფლებას არ მომწეს რომ ჩავერთე ინდონეზე. ინდონეზე ვეჭიდავე მე ჩართვა გაბორთვაზე და ანუ გამაფრთხილეს რა, რომ სანამ ჩვენ შეგიცვლითო და ჩავრთავთ იმ გავგითიშავთ კომენტარებს და ჩვენ მიუთითებთ რომ ბავშვისთვის არის შექმნილიო, მანამდე ვატვირთი ისას თქვენ ვეკენით გოგოო ხალო. ტონი ეტყობოდა რა, ტონი. ხო და უბრალოდ პასუხს ვერ დაუბრუნები, თორე სუ კი ბატონო. კი ჩემო ბატონო. აი ეგრე მომივიდა. ამის მერე ოდნავაც თუ კომენტარს გამითიშავენ, აღარ შევეხები ხალხო, იცოდეთ და თუ კომენტარები იქნება სადმე გათიშული, მადმე უძლური ვიქნები. ანუ კი შემეძლება შევიდე და ჩავთავ, არა, ეს არის ერთი გაფრთხილება. მე მგონი მეორეც რომ მომივა, ან მე სამი წალი თუ მომივიდა მგონი, უნდა დავემშვიდობო არხს და იმ ყველაფერს, რაც ამ სამი წლის მანძილზე ჩალიჩია. ამართლად ცოტა ადრე ხო შეეძლოთ რომ ნუ აკეთებ ესეთ რაღაც, ეგრევე რომ იმათ მოვიდნენ რა, ის შეტევით ქვეყა кай кай ხალხო თქვენა. მე რა ვიცოდი, მე მეგონა რომ გჯობდით იქ ჩართვა გამართვაში, მე რა ვიცოდი. ასე რომ Google-მა მითხრა ხელები დააყენეს, ანა დაგამტრევთო. ეხლა რა შეიძლება იმ ქვეებს? ბევრი მომწერა, რასაკეთებ. გუშინდელ ვიდეოში თქვი, რომ არ ვიცი, ვიცი რომ რამე უნდა გავაკეთო. მაგრამ ჯერ არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. ამიტომ რას ვაკეთებ ცოტა ის არის დიდი მოფიქრების თუ იმაზე უნდა გავაკეთო. სანამ აქ ქვებით დავიწყებ, ჯერ ის დაბლა პადლის კარები რო თქვი, ანუ რიგითობის მიხედვით, რაც თქვი ჯერ ის უნდა გავაკეთო. ეგანაც თქვი, არ მიყვარს. უბრალოდ თუ რაღაცას არ ვაპირებ, არც ვიტყვი და თუ ვაპირებ და ვიტყვი, კეთილი უნდა ვინებო და გავაკეთო. ო, მოდი. მოვიდა, აი მე რა მაგარი, კარგად თუ ისე. ხან ისე. არაფერი არ არის და სალევები ისაკენ. ო, ვირა კარგი არის. ესე იგი გავრეცხავი მეებს. ეხლა მოვიდა? შეიძლება მოემატოს კიდე სნაპორი მაშინ. უფრო მაგარია წყალი მომიდა. ხო და პადურის კარები მაქვს გასაკეთებელი და კედელი მაქვს გასალამაზებელი, ბზარი როა გაკეთებული, მინდა რომ ის ბზარი იმ ბზარს დატვირთვა მივცე, რომ ბზარი არ არის. არა. სპეციალურად როა კი და კი არ გაიბზარა რომ გაუბზარე. აგებს გავაკეთებ. ფისოზე შემეკითხრე და ჩემი ფისუნია, კიდე არ მოსულა და უკვე დიდად რო გითხრათ, თითქოს მივეჩვი იმ აზრს, რომ აღარ მოვა. და აქამდე თუ კიდე ერთი თვის მანძილზე თუ ვეძებდი, რომ მეთქი როდის მოვა, ეხა რამდენიმე ადგილა სამ იმას ჩავხსნი. პლის. რომ იმაზე ბოლომდე გადაიჭიმოს. ხო და ანუ ადრე თუ ერთისთვის მანძილზე იმაშვებოდი და ვეძებდი თვალები თუ მოვიდა თუ არ მოვიდა, ეხლა თითქოს მივეჩვიე რომ არ მოვა. ცოტა ცუდი თემაა ეგ, მაგრამ მაინც ალაგალაგ გამახსენდება ხოლმე, მითუმეტეს იმ პატარას რო დავინახავ რომ ვეტყვი, გოგო დედა შეიძლება წავიდა ვეტყვი ხო. ლაშაც რო აიყვანს ხოლმე და თქვენ უნდა ნახოთ როგორ ეფერება. არა და ლაშა იყო კატის წინააღმდეგი რომ მომეყვანა ისიც.
მერე თავისინებით მოუყვანა ნინოს, იმიტომ რომ შეპირდა და ეხლა მას რო აიყვანს ხოლმე შავს და ფისუ, ვიცერეს ძახის, ფისუნია კოშკაო. ფისუნია კოშკა ეტყვის ხოლმე. სად არის დედა შენი? გოგო, სად არის? მოდი გენაცვალე გუშინებული, მოდი გენაცვალე მოგეფერო. ხოდაი ადამიანი, აი მაგ ადამიანს არ უნდა კატა სახლში. აი ესენი აღარ დაუყარო დაბლა თორე ის ახალგებული მაქ უკუჟე და მანანა მომკლავს. მიმას სიკვდილებს. აჰა, ერთი პლისი გავხსენი. გახევის გარეშე, აი? იყო ესეთი. ახლა ესეთი. მაგას ვიზავ ორ ადგილას კიდე და თავისუფლად ეყო. ერთი ისე ვაკეთვისო. აკეთე მხარეს. ესე იგი, ნინოს დაბადების დღის ვიდეო, იმ ვიდეოს შემდეგ, ანუ მე რო ყვები ჩემზე დალაშაზე და ჩვენს ამბავზე და როგორ და რანაირად, იმას ვერც გაუსწრებს სავარაუდოდ, იმიტომ რომ ის 30000-მდე ნახვაზია, მგონი თუ არ ვწდები. ხოდა, ანუ ამ სამ დღეში თუ 4 დღეში კარგად აკრიფა იმან. ნახვები. ამ თვეში ეგ ვიდეო ჩემთვის არის ეგრედე წოდებული ყველაზე შემოსავლიანი. მეც გამიკვირდა, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა ჩემ ვიდეოზე არა ყოფილა ესე 2-3 დღეში. მაგ ვიდეო, ნინოს დაბადების დღის ვიდეო მომიტანა $11 ხალხო. ხო და ეხლა ვფიქრობ, რატო 5-6 წელიც არ ამყავდო, იმოდენა დაბადების დღეს გადავიხდიდი. ეხლა მოდი ერთს აი აქ მოვხსნით, ერთს აქაც და всё იყო. რა ლამაზად იყოს მთლიანობაში და არ იყოს ძალიან ალაგალაგ. ასე რომ შემოკარგებო, ამის მერე ცოტა ძალიან იმაში უნდა ვიყო სიფრთხილეში ვიდეოს რო ავტვირთავ ხოლმე და უბრალოდ ჭიდაობა რომ ეგონა მე თურმე იქ რაღაც განხილვა აჩემზე რომ ვერა აქ ამას აქვე კარგათო და ნუ გამაფრთხილეს კულტურულად. რა უნდა მეთქვა? გუშინდელიდან ესეთი ახლა ვეკეთებით. ხა დამიწყებიო, მოიცად. აი ამ ადგილას დაახლოებით. თქვი მოიფხანო. ბავშვები, რომლებიც ყავთ სახში და რომლებიც აქვთ იმ TikTok-ზე წვდომა, მე მაგალითად დღეს უნდა გავათიშინო TikTok-ები ცოტა ხანი წაუშალო ტელეფონებიდან. აი ნაჭერს რო ვაკეთებ ხოლმე, ან რაღაცას რო იმასშვებია, ნაჭერთა რო ვაკეთებ ხოლმე, აი მეფხანება. რომლის გარღვევა დავიწყე. აი. და რატო ხალხო? გუშინდელიდან დაიდო ინფორმაცია, რომ არ ვიცი რამდენად გაქვთ თქვენ TikTok-ები და რამდენად იცით და შეიძლება თქვენ არადა ბავშვებს აქვთ, რომ ათვალიერებენ, იმიტომ ჩემებს აქვთ და ნინოსაც ახლა ყურადღებას ვაქცევ, თავის ტელეფონში ესეთი რაღაცები გამოიწეროს. და ის რაღაცები არ მოუვარდეს, თუმცა მაინც ვერ გააკონტროლებ TikTok-ი, არ არის ის კონტროლირებადი ის, რომ აი მაგალითად შემძლე ხა YouTube-ზე დაუბლოკოი ყველაფერი გარდა ბავშვო საბავშვო რაღაცეების. გავრცელდა ინფორმაცია, რომ როგორც აი ჰაკერული ის, ისე დაიდება TikTok-ზე კადრები ამ ჟამად რაც ხდება ისრაელში. და ეს კადრები ეხება იმას თუ როგორ აწამებენ ხალხს. როგორ აწამებენ ბავშვებს ხალხ, ფეხმძიმეებს. და გაფრთხილებაა, რომ ვეცადოთ, რომ ჩვენი შვილების ფსიქიკამდე ეს საშინელი კადრები არ მივიდეს. რომ საშიმართლე საშინელება, რას ლაპარაკობთ? აი რო ეგ მე რო გუშინ შემხვდა მე უკვე რაღაცა კადრები. როგორ მიყავთ დაახლოებით 9-10-დან 12 წლის იმამდე წლოვანებამდე ბიჭები. როგორ სვავენ მანქანაში და მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა ქალებიდან და კაცებიდან არ დაუთმეს ბავშვები და წაიყვანეს მაინც და ამ ბავშვების ტირილი და რაღაცა და საშინელება იყო უკვე რაღაცა კადრები გაშვებული. ანუ ამას ვერ დაბლოკავენ რა, ან სანამ დაბლოკავენ ყველა ვარიანტში
იმას იზავს გავადა ვიღაცის თვალებამდე, მივადა გონებამდე და ფსიქიკამდე და ამიტომ ძალიან ყურადღებით იყავით, ეცადეთ ეს დღეები ესე რო არ ყოფილიყო ეს ინფორმაციაც არ გაჟღერდებოდა და გამიხარდა სინამდვილეში, გუში რამდენიმე შევხვდი რომ გაფრთხილებასავით იყო, რომ უაცილეთ ეცადეთ რომ წვდომა არ გქონდეთ ეს დღეები ბავშვებს ამ რაღაც ამ პლატფორმასთან. YouTube-ზე ვერ გაუშვებენ. YouTube-ი, Google-ი უფრო მკაცრია ეგეთ რაღაცეების მიმართ და სანამ ვიდეო ჩემამდე მოვა, ჩე როგორც მაყურებლამდე, ჯერ ისინი ამოწმებენ და არ არსებობს. მსგავსი ტიპის ისინი არ გავა. ან თუ გავა წამებში გააჩერებენ. და TikTok-ი არ არის ისეთი კონტროლირებადი ისა, რაღაცები კი იცის და ბლოკვა და ის, მაგრამ შეიძლება მაგალითად ვიდეო გაუშვან და ხმა დაუბლოკონ, ეგეთი რაღაცა შეიძლება, მაგრამ ეხლა ვიდეოს რო ნახავ, ხმა უკვე აღარ აქჭირდება იქ ვიდეოს კადრები გეტყვის იმ ხმასაც. არ ვიცი. ისეთ რაღაცეები უკეთებიათ და ისეთ რაღაცებს აკეთებდნენ ხალხნო რო. ანუ მასე არის, მასე ბოროტულად არიან დაზრდილები, მასე არ ვიცი რა. ცხოველებს ვერ უწოდებ, იმიტომ ცხოველი მაგას ვერ იზავს, შანსი არ არის ესე. ყველაზე საშინელი ქმნილება, ყველაზე ბოროტი ქმნილება არის ადამიანი. ადამიანი რო ადამიანს რაღაცას დაუშავს, ეგ ვერაფერი, ვერაფერი არსება ვერ დაგიშოვებს ისეთ რაღაცას. მე მგონი საკმარისია და უკვე შეიძლება ჩამოვკითოთ და ვნახოთ როგორი გამოვა. დავეთით. Минска пунов чем с телефонзе. Мере внахал. Ак чавакрот. Цавидет. Мере шевқар сарецхи. Да а шебовитано мшрали рагат ругаце. Да ганахот танзе исини როგორი არის. Ай эхла амжамат არის ესეთი. Да რო ჩამოკიდებთ განახებთ როგორი იქნება. ნახეთ ლაბაზი. ის შავი გამოქვაბული აღარ არის. აკეთ. Ну, ამას არ უყურებთ. აქ მე არ ვიცი ბარაკის ხეს აქ დავდგავ თუ არა, ისე იმიტომ ის ძალიან გაიზარდა, ერთი ამხილათი მოემატა წელს ბარაკის ხეს. აქ შუაში მედგა ხოლმე და ან რაღაცა უნდა და არ ვიცი, რაღაც არ ვიცი. ორ შემთხვევაში ეს ფანდა აქ იქნება და ეხა ეწეღა რაც თქვი ყველაფერი იმის მერე ის კარები რომ უნდა გავაკეთო და ის კედელი აი ამასაც უნდა მივხედო აი ამას ამას ეს არის გახეხილის მაგრამ ეს არის ძველი კრასკა და უკვე ამ პერიოდში ფეჩი გვედგა გაიბოლა და აღარაფერი არ შეულა და თეთრი აღარ არის და ეს ამასაც მივხედა აი ეს ყოველებს ესია მონათ ოთახი, სახლი. იქით. და იმ ყოველზე გარეთ რომ იდგა, მოიცა განახებთ გარეთ აღარ გავალ მზეზე. ცუდად ჩანს ხოლმე მე ისა, ეს ედგავარ ხოლმე. აი ეს ყოველი, ამაზე მითხეს ეს არისო აგავაო. არ არის აგავა ეს, ეს არის ალოე ვერა. ეს გამომიგზავნეს საბერძნეთიდან ზიამ. და ზუსტად ვიცი რომ ეს არის ალოე. ის ალოე რომელიც არის სამკურნალო. ჩემთვის მაგალითად ესეთი ყვავილები ყველა იყო ალოე. აგავაც ალოე, ისიც ალოე, აი ესეც ალოეა ჩემთვის. მართლა გეუბნებით, ან ყველა ესეთი სტილის ყვავილი ჩემთვის არის ალოე. ეხლაც მასე ვეძახი, მაგრამ ის ნამდვილად ალოე ხალხო, ალოე ვერა, რომელიც მართლა სამკურნალოა და მაგაზი ამბობენ ხოლმე რომ 7 თუ 8 წლის შემდეგ არისო სამკურნალო, მაგრამ სამკურნალო ყოფილა, როდესაც შუაში იმ ყვავილს ამოიტანს, აი იმის მერია უკვე სამკურნალო. ასე რომ მიხარია რომ ბევრი ამოაქრო, ფიქრობ რომ ერთი კი არა მე კი. ანუ ამ ორს რომელიც უნდა გავაჩუქო, იმ დანარჩენი რამდენს ამოიტანს არ ვიცი, ჯერჯერობით მაგებსაც გავზრდი რომ რატომაც რაც კარგია და რაც ბუნებრივია და რაღაცა უნდა გქონდეს სახში. აი ცირახდე.
მე ისინი რომ მოიტარე რა უცებლად კიდე გავაჩუქებს ჩამომეშალ. წაველი ახლა რადგან წყალი მოვიდა შევყრი კიდე სარეც სწავა დავლიე ოთახები დალაგებული ამ ტრებიც კი გადავწმინდე და ჟე რა გამაგი ამდილადრია და 12 საათისთვის უნდა წავიდე სკოლაში რადგან დღესა გვაქვს ბავშვებთან ერთად ვატარებთ რაღაც პრეზენტაციებს რომ ბავშვები უფრო გახსნილები იყვნენ ერთმანეთთან და რაღაცა ეგა ნინოს კლასში ალაპარაკი და უფრო შეეძლოთ თავისი აზრის დაფიქსირება თავის თავზე ლაპარაკი მოკლედ რაღაცები და დღეს სხვები არიან ანუ სხვები ატარებენ პრეზენტაციას მაგრამ ყველანი უნდა დავესწროთ ჩვენ შულებთან ერთად რომ უკვე ნახონი მათაც რომ ჩვენც მოგვიწევს მაინც გავს რაღაცის გაკე ყველანაირად რა ვიცი გვერდში ვართ მასწავლებლის მაგრამ მანამდე რაღაც უნდა დავაუთო ხო საერთოდ შევყრით და დავაუთო დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე კარგად